შენ რომ გამიჩნდი დააკუხე სოფელში თოფი მიწექი მკერძე შენი გული ჩემში ფეთქავდა იყავი ჩემი სისხლისა და ხორცის ნაყოფი დედობის მადლი მეწვია და ძარღვებს ხეთქავდა დედობა შვილო ტვირთი არის მას ვერ აწონი ასია როცა ანგელოზი გიზის კალთაში მიახლაც მათფობს ჩემს გუნკერძე შენი ნაწოლი დაღამეები გატეხილი იავნანაში ვითვლიდით ერთად ერთად წერდით ციცხნახელებით შენ სხვანაირი იმედის და ოცნების ფერო მადლობდი დილას შენ სუნთქვასთან შემოთენებით ჩემო სიცოცხლე აუხსნელო ტკივილო ჩემო დაეცემოდი მუხლებიდან სისხლი გდიოდა განუგეშებდი არ შვენისთქო კაცებს ტირილი არა და გული იმ დროს ყელში ამომდიოდა რომ არ გეტირა მე ვისწავლე სიმწრით ღიმილი შენ განვიგრძენი საოცარი დედობის ნიჭი საღმრთო მიწაზე მიგაჩვიე კაცურ სიარულს მე ქალი დედა და შენ კაცი პატარა ბიჭი ანიბანით რომ გასწავლიდი ქვეყნის სიყვარულს სიმწრით გასვდილო დაგიძახა შველად მამულმა ვინ დამაჯერებს რომ ეს ძალა ღმერთმა არ მომცა დათოთობულმა ჩემი ცრემლით გადანამულმა საგზლად დამადლა დედისაგან წაიმალოს როცა წახვედი გეძახოდი გესმოდ ანეტა ნაბუცლით მე მიგიხდებათქო არ გაიბეჭო ისევ ძერქოდა ბაგეებზე მოგიკუდეს დედა უჩები მაინც გაგეწმიდა წასვლამდე ბიჭო